მოგესალმებით. Მე დღეს გასწავლით, როგორ უნდა ავტვირთოთ YouTube-ზე ვიდეო. ამისათვის ჩვენი არხის მარჯვნივ ზედა კუთხეში იქნება ღილაკი, რომელსაც ეწერება ატვირთვა. დავაჭერთ ატვირთვას. შემდეგ მივცემთ აი ამ ღილაკს, წითელი სადაც არის, ანუ დავაჭერთ გაწითლება და შემდეგ კიდევ ერთხელ დავაჭერთ. როდესაც მაუსს მივუწვდებთ გაწითლება, დავაჭერთ კიდევ ერთხელ. მანამდე გასწავლით, რას ნიშნავს ვიდეოს ქვევით შეტყობინება. აქ ჩააგდეთ ვიდეო ფაილები და ქვევით წერია საჯარო. საჯაროს ქვევით ბუნულით ხელმისაწვდომი და უფრო ქვევით პირადი. საჯარო ნიშნავს, რომ ჩვენ ვიდეოს ნახვა შეიძლება აბსოლუტურად ყველას. ბუნულით ხელმისაწვდომი ნიშნავს, რომ ჩვენ ვიდეოს ნახვა შეიძლება მხოლოდ იმ ადამიანებს, ვისაც ექნება შესაბამისი ბმული, ანუ ვიდეოს ბმული და პირადი ნიშნავს, რომ ჩვენი ვიდეოს ნახვა შეგვეძლება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ. მე არჩეული მაქვს საჯარო, როგორც არის მოცემული, იმიტომ რომ ეს საჯარო ვიდეო მჭირდება. შემდეგ მივუწვდებთ ატვირთვას და მოგვიდებ შემდეგ ფანჯარას. აი აქ უნდა მივუწვდოთ საიდან გვინდა ვიდეოს ატვირთვა. მაგალითად დოკუმენტებიდან, მაგალითად დედისკიდან, CD-სკიდან, ან მაგალითად მე მივუწვდოთ დესკტოპიდან, იმიტომ რომ ჩემი ვიდეო მაქ დესკტოპზე. დავაჭერ დესკტოპს, შემდეგ გამოგვიდო შემდეგი დესკტოპის ფანჯარა და ჩამოყვები ბოლომდე და მონახავ სად არის კონკრეტულად ჩემი ვიდეო და ჩემი ვიდეო არის აი აქ. მოუნიშნოთ ვიდეო და დავაჭერთ ოფენს. ჩვენი ვიდეო იტვირთება. მანამდე მე თქვენ გაჩვენოთ როგორ უნდა შევავსოთ ვიდეოს სწორად ატვირთვის რუბრიკები. აქეთ გვერდზე თქვენ ანახი გაქვთ საჯარო. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ვიდეო არის ყველასთვის ხელმისაწვდომი. შემდეგ ქვევით რომ წერია დასაკრავ სიაში დამატება, აქედან შეგვიძლია რომ დავამატოთ დასაკრავ სიაში, თუმცა მე ასე არ ვამატებ, მე ჩემი მეთოდები მგვაქვს. და აქ შეგვიძლია ჩვენი ვიდეოს რაიმე შეტყობინება დავადოთ. ეს არ არის გადამწყვეტი, თუმცა მე მაინც ვაკეთებ. მე ამას დავაწერ ენის გასატეხები. მაქ ეს დავაწერ ენის გასატეხები. ყველაფერი კარგად არის. ეს არის ჩვენი ვიდეოს სათაური. მოდი უფრო კარგი მაგალითი რომ გაჩვენოთ, გავხსნათ ჩემ ახალ ვიდეოს. მე ჩემი სხვა ვიდეოს საფუძველზე უფრო ზუსტად დაგანახებ, რომელი კონკრეტული ინფორმაცია რას ნიშნავს. მოდი გავხსნი ჩემ ვიდეოს, ერთ-ერთ ვიდეოს. ხო. აი ეს არის ჩემ ვიდეოს სათაური, ენის გასატეხები 3. გადავიდეთ ამ ვიდეოზე, ეს იქნება, ანუ აგერ რა წერი, ეს იქნება, აი ეს ამ ვიდეოს სათაური, ეს არის ვიდეოს ზოგადად სათაური, რაც აი აქ უნდა ჩაწერო. ერთხელ დააპაუზო. ხო, აი აქ იქნება ვიდეოს სათაური. მე ასეთ სათაური მინდოდა და ასეთ სათაური გავაკეთე და ქვევით მოდი აღწერა რას ნიშნავს, ამასაც გაჩვენებთ. შეხედეთ, როდესაც YouTube-ზე ჩავთავთ რომელიმე კონკრეტულ ვიდეოს, მაგალითად მე ჩავთავთ ეს ჩემი ვიდეო. ვიდეოს ქვევით ყოველთვის არის ასეთი მოცემულობა. სადაც აწერია გააზიარე დამატება და დამატებით. ამის ქვევით არის აი ასეთი მოცემულობა. გამოქვეყნდა 29 ნოემბერს 2016-ში. და შემდეგ ქვევით წერია დამატებითი ინფორმაციის ჩვენება. დავაჭერთ დამატებით ინფორმაციის ჩვენებას და ეს არის შეტყობინებები ჩვენს ვიდეოზე. ანუ აქ შეგვიძლია დავწეროთ ჩვენი ვიდეოს შესახებ. მე როგორც ხედავთ, მითითებული მაქვს ჯერ ჩემი ენის გასატეხი, შემდეგ მითითებული მაქვს რომ დალაიქონ ვიდეო და გამოიწერონ არხი, შემდეგ მითითებული მაქვს ჩემი საკონტაქტო ბმულები და ასე უფრო მოსახერხებელია. თქვენ შეგიძლიათ იგივე გააკეთოთ. ამ ყველაფრის მითითება ხდება ქვევით. მოდი მე თქვენთან ერთად დავწერ ჩემს ვიდეოზე შეტყობინებას.
აი დავწერე შენი ვერცერ ქაგრეხილი, ჩემს ვერცერ ქაგრეხილსა რა სერჩოდა, რა სებრძოდა, რა სერ ქაგრეხილებოდა. შეტყობინება დავწერე. შეტყობინების ქვევით მე ყოველთვის წერ ჩემს საკონტაქტო ბმულებს. მაგრამ მოდი ამას უფრო ეფექტურად დავწერ. გადავიდე ჩემს არხზე, ენის გასატეხები, უფრო სწორად ჩემს ვიდეოზე. და ვიდეოს ქვევით მაქვს ჩემი არხის საკონტაქტო ბმულები. მოდი მე ამ ბმულებს დავაკოპირებ აი ასე. თქვენ შეგიძლიათ თქვენი Facebook-ის ბმული დააკოპიროთ, ან თქვენი YouTube-ის ბმული, ან როგორც გინდათ, რაც გინდათ. მე ახლა დავდებ აქ იმას, რაც მე მინდა რომ დავდო, თუმცა თქვენ შეგიძლიათ თქვენი შეტყობინება დადოთ თქვენს ვიდეოზე. მოდი გაჩვენოთ ჩემთვის რატომ არის ასე უფრო მოსახერხებელი. ეს არის ჩემი ერთ-ერთი ვიდეო. და ვიდეოს ქვევით წერია ჩემი საკონტაქტო ბმულები, აი აქედან. მადლობა ნახვისთვის და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს Ctrl-C დავაკოპირებ. შემდეგ გადმოვალ მეორე ვიდეოზე. აი აქ დავდებ შეტყობინებას. ინტერი ჩამოვალ ქვევით და დავდებ შეტყობინებას Ctrl-V. ეს შეტყობინება არის შემდეგი. დამიმეგობრდით Facebook-ზე, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და ასე შემდეგ, სხვადასხვა მოწოდებები. ამით ჩემი ვიდეოს ოპტიმიზაცია მოხდა. აგრეთვე შეგვიძლია ჩვენს ვიდეოებს მიამაგროთ ესკიზები. თუმცა ესკიზების მიმაგრებაზე მე სხვა ვიდეოს ჩავწერ, უფრო კონკრეტულად. აი ახლა კი ეს საკმარისი იყო, რაც მე თქვენ გითხარით. მოდი დავალოთ ვიდეოს ატვირთვას, ბევრი აღარ დარჩა. და ვიდეოს ატვირთვასთან ერთად მე გასწავლით ვიდეოს შემდეგი YouTube-ზე დაყენებას და შემდეგ მექნება კიდევ ძალიან საინტერესო ვიდეოები ვიდეოს ოპტიმიზაციასთან დაკავშირებით, Google+-ზე გაზერებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. მოდი ეტაპობრივად მივყვეთ ყველაფერს. როგორც ხედავთ, ვიდეოს ატვირთვის შემდეგ დამუშავება ჭირდება გარკვეული დრო, თუმცა დამუშავება ხდება შედარებით ძალიან მალე. და აკეთებია გვერდზე გამოქვეყნებული ლურჯი ღილაკი. ეს ნიშნავს შეტყობინებები თუ მოგივია, მე პირადად ჯერჯერობით არ მაქვს შეტყობინებები. სანამ ეს ტვირთება ესე იგი ვიდეო ბოლომდე მზად არ არის, აი უკვე დასრულდა. და დაეწერა აი აქ დამუშავება დასრულდა. მაგრამ ჯერჯერობით არ ვაქვეყნებ და ჩამოდიარ თქვენით. როგორც ხედავთ, თქვენ აქ არის სამი ბმული, უბრალოდ სამი სურათი, ბმული არა, მეშემეშალა. და სამივე საწერი ესკიზად დაყენება. მე ავირჩევ ამას. ანუ ესკიზად დაყენება ნიშნავს პირველი სურათი, რაც ვიდეოს დროს შეხვდება. მაგალითად, ნახოთ. ეს ახლა დაუბრუნდება ჩემს სხვა ვიდეოს, აი როგორც ხედავთ, და განახლებთ, რას ნიშნავს ესკიზი. აი ეს არის ესკიზი. პირველი სურათი, რაც ვიდეოს დადების დროს ჩანს. მე ავირჩიე ესკიზი და აი ეს სურათი, თქვენ შეგიძლიათ თქვენ ვიდეოზე აირჩიოთ იმ სამიდან ის ერთი, რომელიც თქვენ გინდათ. აგრეთვე ესკიზის დამატებაც შეგვიძლია, თუმცა ამაზე სხვა ვიდეოში. აი ახლა მიცეთ გამოქვეყნებას და წერია. უბრალოდ უკვე გამოქვეყნდა. შემდეგ ვიდეო გამოქვეყნებული არის ჩვენს YouTube არხზე. ახლა შეგვიძლია პირდაპირ გადავიდეთ ვიდეოს სანახავად. დავაჭერთ აი ამას. ეს შეგვიძლია ჩვენ გამორთოთ. ანუ ეს არის ჩვენი ვიდეო. ჩამოყვეთ ქვევით. ანუ შევამოწმოთ და ოპტიმიზაცია მოხდა ყველაფერი ზუსტად. როგორც ხედავთ, ყველა ბმული მითითებული არის უშეცდომოდ. გვიმეგობრდით Facebook-ზე, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, გამოიწერეთ სოსოს ნატაშის YouTube არხი და ასე შემდეგ. ანუ ვიდეოში ყველაფერი მოხდა ზუსტად ისე, როგორც ჩვენ დავაყენეთ. ეს არის ვიდეოს სათაური. და ამის შემდეგ, შემდეგ ვიდეოებში მე გასწავლით კიდევ უფრო ბევრ და საინტერესო თემას Google+-თან დაკავშირებით და როგორ ვაზიარებ მე პირადად ვიდეოებს Google+-ზე. ამიტომ გახდით ჩემი არხის გამომწერი. გამიზიარეთ თქვენი არხი რჩევები, უფრო სწორად გამიზიარეთ თქვენი რჩევები, რეკომენდაციები და თქვენი აზრი კომენტარებში და დალაიქეთ ეს ვიდეო. დროებით შეხვედრამდე.